მეგობრებო, ხვალარზე და ჩემი დამატების დღე და გადაწყვიტე რომ წავსულიყავით საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ადგილას ყაზბეგში და თქვენ მოდიხართ შევდოთ განახოთ მისი ლამაზი ადგილები. ჩვენი პირველი გაჩერება ძველი მანქანების სადგომი და წამოდი დავათვალიეროთ. ეს არის ჰამლეტ ბერიას მანქანა 1991 წლის და ეს ასეთი მანქანით მოკლეს ამერიკელი პრეზიდენტი. ეს მეგობრებო გახლავთ სტალინის მანქანა, სადაც არის ამოტვირთული მისი სახელი. ეხლა განახებთ 1936 წლიან ბემს. ეს არის Opel Kapitani 1938 წელს გამოსული. გაულერი იყო მანქანით ასურეთში წასული და შემდეგ გადაიღეს ქართულ ფილმში ჭიჭინაში. ყველა მანქანას აქვს თავისი პატარა ისტორია, ეს არის Ford-ი და ასევე მიბაძა რუსეთმა მსგავსი მანქანით. I've been lonely too long, oh I can't be so strong, take the chance for a man to take my heart, I need you so, there's no time, I'll ever go, მოკლედ, გამოვედით გუდაურში პანორამაზე, ნახეთ ლამაზია. ბუნებაც სალამაზია და წოხანი დავრჩებით, ფოტოებს გადავიღებთ და შემდეგ გავაგზავნებთ გზას. ძალიან ლამაზია ხმობთ. სალამაზია. ნახეთ რამდენი ტრაილერია. Oh my god. Oh my god. Oh my god. ეხლა მოვედი ეგეთი წმინდა ტაძარში, ძალიან სილამაზეა ხალხო. ცოტა გაწვივდა, მაგრამ არა უშავს როგორც თქოს ხალხმოკრეწვი მაიცის და მოგიყვებით ცოტა ინფორმაციას გრიგეთის შესახებ. ტაძარი აგებულია მე-14 საუკუნეში. ისტორიულად საფრთხის დროს სწორედ აქ მალავდნენ ხოლმე ცხეთიდან წამოღებულ საქართველოს მთავარ საგანძურსა და სიწმინდეებს, მათ შორის წმინდა ნინოს ჯვარს. მდებარეობს ზღვის დონიდან 2170 მეტრზე. ის ერთადერთი ჯვარ-გუმბათოვანი ტაძარია ხევის რეგიონში. მოკლედ მეგობრებო, მოვედით დარიალის ხეობაში და ძალიან ლამაზი ადგილია, ჩემი სიტყვებით ვერ აღიწერს, მაგრამ იმედია კადრებით მიხვდებით როგორი ლამაზია. არ ამგონია ჩემი აზრით, თქვენი თვალით მონახოთ, ასევე მაღლაც უნდა ავიდეთ, რაღაცა ადგილია და ძალიან ლამაზია ხახნო მართლა. დარიალის მონასტერი მდებარეობს დარიალის ხეობაში, სტეფანწმინდიდან დაახლოებით 10 კილომეტრში, რუსეთ-საქართველოს საზღვართან. დარიალის მონასტრის აშენება დაიწყო 2005 წელს. მთავარი ტაძარი 2000 მეტრის აკეთეს. ზღვის დონიდან დაახლოებით. ნახეთ რა სილამაზეში ვარ. როგორ მიყვარს რა ჩემო სამშობლო
ხემანა ჩემო საქართველო მადრიანო მოვედით სასტუმრო Sunshine-ში და ახლა შევიდეთ და ვნახოთ ჩვენი ოთახი. ეხლა კი განახებთ ჩემს ნომერს. აქეთო შემოდიხართ არის ორ კაციანი და ერთ კაციანი სასწავლი, ეს არის ჩემი. ეს არის ჩემი. ასევე გვაქვს ესეთი პატარა კარადა. ასევე გვაქვს მაცივარი. ესეთი პატარა კარგად მუშაობს. ძალიან კაი ხედებია, ხახრო ძალიან კომფორტულია. და ეხლა გადავხედებს. აქეთ არის დასაჯდომები. ხედის მარჯვენა მხარეს გვაქვს გერგეთი და მარცხენა მხარეს მყინვარი, მაგრამ არ ჩანს, იმიტომ რომ ღრუბლები ფარავს. ყაზბეგში საითაც არ უნდა გაიხედოთ, ყველგან ძალიან კარგი ხედებია და ძალიან ლამაზი ადგილებია. ძალიან კარგი დღე იყო, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჯერ არ დამთავრდა. მოკლედ მეგობრებო, სასტუმროში დასვენების შემდეგ მოვედით რესტორან წადარეთში. ეხლა ჩვენ სოფოსტოში და ეს არის სნოს ციხესიმაგრე, რომელიც აიგო მე-16 საუკუნეში. ჩვენ მაღაზიაში ვართ, პირდაპირ 10 ლიტრა კონიაკს. ყველა დავლევთ. დავერევით ერთმანეთს, როგორც წება, ქართველები და დავლეწავთ იქაურობას, ერთმანეთსაც თავპირის ყბას და ფონზე. ყბას დავამტრევთ. სასტუმროსაც დავლეწავთ. და მეორე დღეს გავუღებთ თუ საფი არ მოხდა. მეორე დღეს გავიღიზებ კაფეზე. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელმა დღემ კარგად ჩაიარა, ყველაფერი მოვიარეთ დღეისთვის. ეხლა ვართ მაგნიტში და ვიდროთ ჩემს წავედით სასტუმროში, დავისვენებთ, ვითამაშებთ. მოკლედ მეგობრებო, ხო? როდესაც ვითამაშებთ და დავიძინებთ, ზეიდაჩების დაბადების დღე ჩემოვა, მიულოცავთ და შემდეგ დღევანდელი დღეს დამთავრდება. და თუ მოგწონთ ესეთი ვიდეოები, დაწერეთ კომენტარებში. და თქვენ როგორიც მოგწონთ, ეგეთებს გადავიღებთ. არ დაგავიწყდეთ, რომ დალაიქო და დასაბსკრაიბოთ. მოკლედ მეგობრებო, ჩამოვედით პირველ სართულზე. უნდა გავშალოთ აწრას სუფრა, რომ აღნიშნოთ დედაჩემის დაბიჯები. ყველაზე მთავარი ის არის, რომ გვაქვს უმიმიტო ყავა და შავი. ასევე შეგვიძლია წავიკითხოთ ვითამაშოთ კარტი. და ვიყოთ და გავაკეთოთ ყველაფერი რაც გვინდა. Introduction მარტო ვართ. This dream isn't feeling sweet. We're reeling through the midnight streets, and I've never felt more alone. Feels so scary getting home. This dream isn't feeling sweet. We're reeling through the midnight streets, and I've never felt more alone. Feels so scary getting home. This dream isn't feeling sweet. We're reeling through the midnight streets, and I've never felt more alone. Feels so scary getting home. This dream isn't feeling sweet. We're reeling through the midnight streets, and I've never felt more alone. Feels so scary getting home. მეგობრებო, მადლობა რომ იყურეთ. არ დაგავიწყეთ რომ დალაიქოთ, გამომიწევოთ და დაწვევთ ვიდეოზე, როგორი ვიდეოები მოგწონთ, რომ ეგეთები გადავიღო. ეხლა მე წავალ და გავაგზავნებ გართობას და შეგახსენებთ, რომ ყაზბეგი ძალიან კაი ადგილია. გირჩევთ რომ მოხვიდეთ და წავედი.